ჩვენ წარმოგიდგენთ პროექტს პერსპექტიული კომპოზიციური მასალები პირბადეების ანტიეროსული ეფექტურობის გასაზრდელად. პირველ რიგში ვამზადებთ სხვადასხვა ხსნარს, რომლებსაც ვიყენებთ პირბადის დამატებითი შუა ფენის გასაშენთან. დაახლოებით 100 მლ წყალში ვამატებთ 1.5 გრამ პოლივინილ აცეტატს, შემდეგ 0.1 გრამ კოლოიდური ვერცხლის მტვერს, დაახლოებით 1 მლ ზმარმჟავას, 0.8 კარბონის ნანონაწილაკებს და სპილენძის ოქსიდს. პირბადის ფენა გავშღინთეთ ამ ხსნარზე, დაველოდეთ გაშრობას. Ამის შემდეგ ცალ-ცალკე ჭურჭელში პოლივინ აცეტატიან წყალში სხვადასხვა ნივთიერებები შევურიეთ და იგივე გავიმეორეთ. გამშრალ ფენას ვდებთ პირბადის უკანა მხარეს. სარჩილავის დახმარებით ეს პირბადე მივაერთეთ მეორე პირბადეს. მუშაობის პროცესში ფენები გავრესხეთ რამდენჯერმე და ყოველი გარეცხვისას ვაკვირდებოდით მიკროსკოპით, რამაც აჩვენა, რომ მრავალჯერადი გარეცხვის შემდეგაც მისი ეფექტურობა რჩება მაღალი. როგორც ვიცით, პირბადეს აქვს ორი მხარე, ცისფერი და თეთრი. თეთრი მხარის გაკეთების შემთხვევაში პირბადე იცავს მომხმარებელს ვირუსით დაინფიცირებისგან, ხოლო გარეთ ორიენტირებული ცისფერი მხარე სხვებს იცავს პირბადის მომხმარებლისგან. ჩვენს მიერ დამზადებული პირბადის ოპტიმალური დიზაინი კი არის ორივე ფუნქციის მქონე და დაგიცავს შენს და შენთან ახლო მყოფ პირებსაც შენგან. ასე მოდიფიცირებული პირბადის გამოყენებისას ჩვენ უნდა ჩავუსუნთქვათ წვირის და ამოუსუნთქვათ წვირის. ასე ჩასუნთქული და ამოუსუნთქული ჰაერები ერთმანეთს არ შეერევა. ეს პირბადეებში მოთავსებული დავატებით ფენა მაქსიმალურად ამცირებს ვირუსების გავრცელების შანსს დაავადებული ადამიანიდან სხვებზე გავრცელების თვალსაზრისით. იდეალური იქნება თუ ყოველ ასეთ პირბადეს ატარებთ.